Ჩვენ ეთერში სოფელ აჭყვისთავის საჯარო სკოლის შესახებ გასულ სიუჟეტს, სადაც დირექტორი პედაგოგს თემაში ადანაშაულებდა, სოციალურ ქსელში შეურაცხმყოფელი კომენტარები მოჰყვა. შეურაცხმყოფელი შეფასებებით ხათუნა მენაბდის დეი და ამავე სოფლის საბავშვო ბაღის გამგე ნანი ჯაფარიძე და სკოლის რამდენიმე მოსწავლე გამოირჩევა. აჭარის განათლების სამინისტროს აუდიტისა და ინსპექტირების სამსახურმა სკოლაში ექსტერნის გამოცდების დროს მომხდარი ფაქტის მოკვლევა დაიწყო, თუმცა დირექტორისა და მასწავლებლის კონფლიქტის შესწავლას უწყებაში არ გეგმავენ. აქ განმარტავენ, რომ ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს კომპეტენცია. ქობულეთის ბაღების გაერთიანებაში აცხადებენ, რომ ნანი ჯაფარიძეს აზრის დაფიქსირების უფლება აქვს. მომხდარზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 125 მუხლით დაიწყო, რაც ცემას გულისხმობს. შეგახსენებთ, რომ აჭყვისთავში მე-11 კლასელებმა დირექტორი ტესტის მცდარი პასუხების კარნახში დაადანაშაულეს. Șokei, tu ki gailahe, sadmi dihar galahule, egrit odebuli directori, vaim kwekana shensrom directori iknebi, imitom midis chweni kwekana zin. Amas adamiani tu ki matali sazrom nebaze meti gachnia aravinit roda. Shani ertertit inamorbedi martalat gailaha, magram imdeni mainz mihtarum sirsulit aretkwa. Tu ki șokei gailaha, kasalahi kiara musaklavia, iset drashicha arena baushebi. Gailahe, dar grtsuenia, shani tsemarat ginda, isedat natsemi sahiar gaus. Nani Japarize fizicuri piri. Tamo ukidevla taketeb samata, chven am etapze. Samartlebrivat aranairi upleba ara gvaq, rogorc gaghisxemzvalas motkhovs, raideme nirchen rchevas ubravot rogorc ertet chemxemzvalas, ro ar gaerios etset incidentebshi da iqos tavshekalebuli. Saministroshi აღნიშნული სკოლის მოსწავლეების და მშობლების განცხადება შემოვიდა 11 მარტს. განცხადების შინაარსი ძირითადად დაკავშირებულია ექსტერნატის გამოცდების პროცედურებთან და როგორც ისინი აღნიშნავენ, მათი უფლებები დაირღვა. სამინისტრო შეისწავლეს იმ ფაქტებს, რაც განცხადებაშია მოყვანილი, ხოლო რაც შეეხება ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტს, აღნიშნული შეისწავლეს სამართალდამცავი ორგანოები.